პირველი მაისიდან იმ მომხმარებლებისთვის, რომლებსაც შემოსავალი ეროვნულ ვალუტაში აქვთ, სავალუტო კრედიტის გაცემის ქვედა ზღვარი 400.000 ლარამდე იზრდება. შესაბამისი გადაწყვეტილება ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის კომიტეტმა დღეს მიიღო. სების შეფასებით, გლობალურად გამკაცრებული ფინანსური პირობების ფონზე უცხოური ვალუტის სესხებზე მოთხოვნა შემცირებულია. მარეგულირებელი მიუთითებს, რომ არსებული გარემოებები უცხოური ვალუტის სესხების ლიმიტის გასაზრდელად სასურველ წინაპირობას ქმნის. საბანკო სექტორში კი აღნიშნავენ, რომ დედოლარიზაციის მიმართულებით გადადგმულ მორიგ ნაბიჯს გავლენა ძირითადად მცირე და საშუალო ბიზნესზე ექნება. ნუცა შუბაშვილმა მოისმინა კერძო სექტორის შეფასებები. ნუცა, რას ამბობენ ბიზნესში? გიგა, მოგესალმები. ნადია, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში ქვეყანაში დოლარიზაციის დონე მცირდება, როგორც ჩანს ეროვნული ბანკის შეფასებით, დოლარიზაცია და მასთან დაკავშირებული რისკები ფინანსური სექტორისთვის კვლავაც მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს. როგორც წევრები აღნიშნავენ, დღეს ბაზარზე გაცემული უცხოური ვალუტის სესხების ძირითადი ნაწილი ცვლად განეკვეთიანია, რაც დამატებითი რისკია მსგავსი ტიპის სესხებლებისთვის. შესაბამისად, როგორც აღინიშნა, მიმდინარე წლის 1 იანვრიდან სავალუტო სესხებზე დაწესებული 300.000 ლარიანი ზღვარი კიდევ ერთხელ იზრდება და უკვე 1 მაისიდან იმ სესხებლებისთვის, რომლებსაც ლარში აქვთ შემოსავალი სავალუტო კრედიტის გაცემის ქვედა ზღვარი, უკვე 400.000 ლარამდე გაიზრდება. სეფში განმარტავენ, რომ ამ სეგმენტის საკრედიტო პორტფელი წელიურად დაახლოებით 150 მილიონი დოლარი იყო. შესაბამისად, მათ მოლოდინი არ აქვთ, რომ ამ გადაწყვეტილებას რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა ექნება საფინანსო ბაზარზე. შემცირებული ინფლაციის ფონზე ეროვნული ბანკი ამცირებს საპროცენტო განაკვეთებს, რითაც ლარის სესხები ხდება უფრო ხელმისაწვდომი და შედარებით იაფი. ასევე მეორე მხრივ გამკაცრებულია გლობალური საპროცენტო განაკვეთები და შედეგად უცხოური ვალუტის სესხები არის ნაკლებად მიმზიდველი. ასევე ხედავთ, რომ საბანკო სექტორი არის ჯანსაღი და გააჩნია ყველა წინაპირობა, მათ შორის ბუფერები ლიკვიდობაში, რომ შეუფერხებლად დააკრედიტოს ადგილობრივ ვალუტაში. შედეგად ეროვნული ბანკმა გადაწყვიტა დამატებით რეგულაციები განიხილოს ამ მხრივ და ზღვარი უცხოური ვალუტის დაკრედიტების 300.000 ლარიდან 400.000 ლარამდე გაზარდოს. შედეგად ველით, რომ სესხებლები, ვინც ამ სეგმენტში ექცეოდა, დაცული იქნებიან სავალუტო რისკების მიმართ, ხოლო ტრიანს სისტემაზე გავლენას თუ შევხედავთ, ეს წლიურად არის დაახლოებით 150 მილიონი დოლარის პორტფელი, ამიტომ არ ველით, რომ ამას მნიშვნელოვანი გავლენა ექნება საკრედიტო აქტივობაზე ან საბანკო სექტორზე. აცხადებენ, რომ გასული წლის განმავლობაში, როდესაც მონეტარული პოლიტიკა ჯერ კიდევ შედარებით გამკაცრებული იყო, სესხების მიმართულებით დოლარიზაციის მაჩვენებელი ნელი ტემპებით მცირდებოდა. შესაბამისად, საბანკო სექტორისთვის მოულოდნელი არ ყოფილა მორიგ ჯერზე სავალუტო დაკრედიტებაზე ზღვრის გაზრდა. როგორც საბანკო ასოციაციაში ჩვენთან საუბარში გამარტეს, დამატებითი გამკაცრებას უფრო მეტად გავლენა მცირე და საშუალო ბიზნესზე ექნება, რადგან სწორედ ამ კატეგორიის სესხებლები იღებდნენ ამ მოცულობით სესხებს. რაც შეეხება ეკონომისტების შეფასებას, მაგალითად ICT-ში მიაჩნიოთ, რომ მხოლოდ სების მხრიდან სავალუტო დაკრედიტებაზე დაწესებული რეგულაციები ქვეყანაში დოლარიზაციის დონეს მნიშვნელოვნად ვერ შეამცირებს. რა თქმა უნდა, კონკრეტული მომხმარებლებისთვის ეს იქნება პრობლემა, ვისაც უნდოდა ვთქვა, უცხოურ ვალუტაში სესხის აღებას და ვეღარ აიღებენ 400.000 ლარამდე. მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო, რომ საპროცენტო განაკვეთები დღეს ლარში და უცხოურ ვალუტაში მნიშვნელოვნად დაახლოებულია ერთმანეთთან. ვერ გეტყვით, რომ ესე ვთქვა, სისტემურად მკვეთრად იმოქმედებს როგორც მომხმარებლებზე, ასევე ან საკრედიტო პორტფელის ზრდაზე. სამომხმარებლო სესხების კუთხით და იპოთეკური სესხების კუთხით ლარიზაციის მაჩვენებელი ბევრად უფრო მაღალი არის, 50% არის დაახლოებით, მეტია 50%-ზე, ხოლო მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებით უფრო მეტად ექნება ალბათ რეაქცია. მეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ზოგადად დოლარიზაცია ძალიან ნეგატიური შედეგების მქონე არის ეკონომიკისთვის, განსაკუთრებით არაჰეჯირებულ მომხმარებლებში. თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ მხოლოდ ადმინისტრაციული ზომები საბოლოო ჯამში დოლარიზაციის სასურველ ნიშნულზე დასვლა არ იქნება შესაძლებელი. ამ მოცვაში არ მოდის ძირითადად ბიზნეს სექტორი, სადაც გაცილებით მაღალი არის დოლარიზაციის მაჩვენებელი, ვიდრე ფიზიკური პირების შემთხვევაში. თუ გვინდა, რომ ბიზნეს სექტორში დოლარიზაცია შემცირდეს, აქ უკვე ადმინისტრაციული ზომების გარდა მნიშვნელოვანი იქნება ფინანსური სტაბილიზაციის უზრუნველყოფა ქვეყანაში, რაც გააჩენს ლარის რესურსს კომპანიებისთვის.
როგორც აღინიშნა, ლარში შემოსავლის მქონე პირებისთვის სავალუტო კრედიტის გაცემის ქვედაზღვარი 400.000 ლარამდე 1 მაისიდან იზრდება. აღსანიშნავია, რომ ეს გადაწყვეტილება არ შეეხება იმ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, ვისაც შემოსავალი უცხოურ ვალუტაში აქვთ. მადლობა ნუცა შუბაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.